შენ ხო აბიტურიენტი ხარ? თქვენ აქ რა გინდათ? პირველი დავალება არის პროცენტები. რისი 22%-ია 22? მოიცა ჯერ გავიგო. ანუ x განმავლებული 22 მე 100-ზე ტოლია 22. 22 100. კი. რამდენია 36-ის 25%? 9. კი. 200-ის რამდენი პროცენტია 10? 5%. კი. შემდეგი დავალებაა სიგრძის ერთეულები. ავტობუსმა გამასწარა. მოვა კიდევ. რამდენი მეტრია 10 სანტიმეტრი? 10 სანტიმეტრი არის 0.1 მეტრი. რამდენი მილიმეტრია 26 დეციმეტრი? 2600 მილიმეტრი. ყოჩაღ! ახლა მითხარი ყველაზე მეტად რომელი საკითხის გეშინია გამოცდებზე? ნაშთების. დაასკანერე აი ეს QR კოდი და ვნახოთ ეგ თემაც არის თუ არა საქართველოს ბანკისა და ხანის აკადემიის მიერ მომზადებულ პლეილისტში. აი ვიპოვე. მათემატიკა ნაშთები 4 წუთი და 56 წამი. გზაში მოვუსმენ აუცილებლად. აუცილებლად მოусმინე. თუ შენი კონსპექტები ძალიან დიდია ან საერთოდ არ გაქვს, ამ პლეილისტში შეგიძლია მგზავრობისას, სეირნობისას ან ვარჯიშისას ყველაზე სწრაფად გაიმეორო ძირითადი საკითხები ეროვნული გამოცდებისთვის. რა თქმა უნდა, სრულიად უფასოდ. QR კოდები დაგვხვდება ავტობუსის გაჩერებებსა და მეტროს ბაქნებზე. ლოდინისა და მგზავრობის დრო რომ ჭკვიანურად გამოიყენო, დაასკანერე, მოусმინე და გახსოვდეს, რომ განათლების გზაზე არ გაჩერდე.